ეს დაგვიანებული კინოჩვენება პრემიერა გარდაცვლილი მსახიობის დაახლოებით ასეთი შეგრძნება მაქვს ხვეცნობიერად სევდიანის შეგრძნება საკმაოდ დიდი დრო გავიდა ფილმის გადაღებიდან 14 წელი ეს საკმაოდ წელი პერიოდია რომ შეაფასო ხელოვნების ნიმუშის სიკარგე თუ სიცოცხლე განსაკუთრებით დღეს როდესაც ფორმები იცვლება ყოველ წამიერად ბგერა არქიტექტურა ასო რაც მოგწონს ერთი საათის წინ უკვე ხვდები რომ ფორმა იცვლება სულ ცოტა ხნის წინ ნახე სრული ვერსია ფილმის ფერადი ვერსია ძალიან საინტერესო იყო თვითონ არა გადაღება, არა უფრო მუშაობის პროცესი, იმიტომ რომ მითხრა რომ ერთადერთი პარტნიორი ყავს და ეს არის თოჯინა რომელიც მღერის უცხოო მელოდიას ღილაკის საშუალებით და უნდა გამოთიშვა მაგრამ უნდა გააცოცხლოს ქურთმა აბო მეუბნება გოგიტა ქურთმა აბო რომელიც მეგობრობს ნიკო ფიროსმანაშვილთან და ეხლა უნდა წავიდეს დილის საარისს ერთი ჭიქა არაყის გადასაკრევად ნიკო ფიროსმანთან ხო საინტერესო გასაცოცხლებელი არა და თან თოჯინ და დაიწყო რაღაცნაირად შემოქმედებითად დაიწყეთ ხატვა რა პერსონაჟი უნდა იყოს ასეთი აფო ქურთი ნიკო ფიროსმანაშვილთან რომ ბიდის მომიტანა ესეთი 14 მახსოვს ფილმის კადრირება 14 კადრირება იყო სხვადასხვა სახით რომლის ფოტო ვერსიაც არსებობს და მითხრა რომ აბა დავხატოთ ეს პერსონაჟი როგორი არის და დავდავდით მაქსიმალურად თოჯინას მეგობარი უნდა გავხდეთ ხო აბა ის თოჯინა და ჩვეულებრივი დავდაბლდით. რატომღაც შემდეგ მოიტანა შავი დრაფის პალტო. შავი მეხით ესეთი. და აღმოსავლური ფეხსაცმელი. და ჩავის უკვე დავდაბლდი თვითონ დამადაბლა ამ ყველაფერმა. მე დღეს ვაძლევ კითხვას საკუთარ თავს. რატომ უნდა ვიყო დღეს აქ? და რატომ უნდა ვისაუბრო იმ პატარა ფილმზე თუ კინოზე? პატარა კინოზე. რომელმაც 3 წუთის განმავლობაში უპასუხა ერთ-ერთ მთავარ კითხვას ცნებიდან არ აიპარო რაც შენი არ არის დადე ცუდი დრო დახვდა თაობას რომელთაც ძალიან ბევრი სხმა შეეძლოთ და მე მიფცემ თავს უფლებას
გოგიტასა ეს პატარა კინო, როგორც თავად უყვარდა ამის თქმა, უწუნოდ ყველა გარდაცვლა ხელოვან მეგობარს, თაობას. Going to find out who's going to get back. There's a cause that's coming.